ბატონო ბიძინა მოგესალმებით. მოგესალმებით. მე ვისმე ნახლა თქვენ გამოსვლებს, პასუხებს და ვსწავლები მჩევა რომ წინასაარჩევნო ფაზაში ხართ. ისეთროთ წინასაარჩევნო პათოსით ლაპარაკობთ და ეწევით დისკრედიტაციას არსებული მანამდე თქვენამდე არსებული ხელისუფლების. საქართველოს პროგრესი ყველა სფეროში, აბსოლუტურად ყველა სფეროში აღიარებულია ცივილიზებული მსოფლიოს თითქმის ყველა ინსტიტუციებში. აბსოლუტურად. თქვენ აპირებთ ასე გაგრძელებას დისკრედიტაციის საქართველოს მიღწევების, ეს თქვენი რა მიზანს ემსახურებით? ჩვენ გვთვლიან სამაგალითო მიღწევების ქვეყნად პოსტსაბჭოთა სივრცეში. ჩვენი პოზიცია რამდენადაც ვიცნობთ, კონსტრუქციულ თანამშრომლობას აპირებს დღევანდელ ოპოზიცია კი არა, რა ქვია თქვენი მასახლა დღეს მთავრობასთან. თქვენი დღევანდელი გამოსვლით თქვენ ამის წინააღმდეგ განაწყობთ ოპოზიციასაც და თქვენ კოლეგებსაც. ასე აპირებთ გაგრძელებას? რა თქმა უნდა, ესევე ვაპირებ გაგრძელებას. რა თქმა უნდა, მე ვიქნები ყოველთვის რეალისტი და მე არ გავიმეორებ იმ ფასადურ დაპირებებს და იმ ფასადურ რეფორმებს, რომელთაც ეს ხელისუფლება ტრაბახობს და კიდევ ვიმეორებ, ძალიან ხშირად სოფლიო ინსტიტუტების შეცდომაში შეიყვანა და რაღაც რეიტინგებიც მიიღეს. როგორ შეიძლება საქართველოში ადამიანის უფლებებზე ისაუბრო, იმის შემდგომ რაც ხდებოდა, კონკრეტულად თითოეულ ოჯახზე ძალადობა ხორციელდებოდა, ის რაც ხდებოდა თუ გნებავთ ერთ წლის განმავლობაში და ესეთივე ვიქნებით, ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ უარი ვთქვათ სიცრუისა და ძალადობის მანქანაზე და სიცრუიდან ამოვიდეს საზოგადოება ჩვენი და ჩვენ მუდამ ვიქნებით რეალისტები და მუდამ მოვახერხებთ, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ რეალური ინფორმაცია, არა ფასადური და არა სიცრუე. დიახ, ესეთი ვიქნები მომავალშიც. დიახ. ეს თქვენი აზრია. კი ბატონო, თქვენი აზრია. კი ბატონო. ეს არა ოპოზიციის ან პოზიციის მხარე. საქართველოზე უნდა იფიქროთ. როგორ რატომ აძლევთ ამ უფლებას? კი ბატონო. კი ბატონო რა არის? ის უფლებას აბაძლევთ თავს, რომ კრიტიკულად ვარ. აი ეს დისკრედიტაციის რაც მიღწეული საქართველოში. ეს თქვენი ტერმინია. მე ამას ვეძახი რეალობას. რეალობას ვეძახი მე ამას. მე ვეძახი ამას რეალობას. მე ყველაფერს ვარქმევ თავის სახელს. და ის სიცრუის მანქანა, რომელიც მუშაობდა ჩვენს ქვეყანაში, მომავალში აღარ იმუშავებს. მიუხედავად ბერნსტელობის ოპოზიცია გასაგებია, ვინც მოახერხებს ოპოზიციიდან და ახალ რეალობაში რეალურ პოზიციას დაიჭერს და ობიექტურ საუბარსაც მოახერხებს და მუშაობასაც მოახერხებს. ვინც არ მოახერხებს, ესეც თქვენი პრობლემაა. საზოგადოება ოპოზიცია, მადლობა ღმერთს, რომ განსხვავებული აზრისაა დღეს, განსხვავებული აზრისა ვართ ჩვენც. თქვენთან დამოკიდებულებით მე მაქვს ხედულობაში ოპოზიცია. ეს პოზიციები ფიქსირდებოდა ბევრჯერ ჩემი მხრიდან და არც მომავალში არ ვაპირებ მე სიცრუის მანქანაში დაბრუნებას. ყოველთვის ვიქნებით ობიექტურნი და ყოველთვის ვიტყვით თეთრს და თეთრს და შავზე შავს. და მე გარწმუნებთ რომ და ვარწმუნებ თქვენი გუნდის წევრებს, რომლებიც იდეოლოგიას და დემაგოგიას ხშირად ურევდნენ ერთმანეთში, რომ ვეღარ გაყიდიან, საზოგადოება აღარ იყიდის, საზოგადოება მოახერხებს და ძალიან დავეხმარებით ამაში, რომ რეალობაში დავუბრუნდებით და სიცრუეს აღარ ექნება გასავალი. ძალიან დიდ პატივს ვცემ ასაკს, მაგრამ სიმართლეს უფრო დიდ პატივს ვცემ. გოგი ოჩიაურზე საუბრობ ახლა. თქვენო, როდესაც რაღაც რეიტინგებზე და ჩვენ სამშობლოს შესახებ ამას საუბრობთო, ესო ქვეყნის დისკრედიტაციაო. იცით რას გეტყვით? ჩემო ძვირფასო ბატონო გოგი. ხანმოთეული კაცი ბრძანდებით და ამ ქვეყანაში ბევრმა მოხუცმა გაიმწარა სიბერე და თქვენ სიბერეს მაინც გაუფრთხილდით. თუ გინდათ რომ თქვენს მიმართ პატივისცემა გქონდეს. მე არ მომისმენია არც ერთხელ და იქნება ახლა მაინც გამობრძანდეს დეპუტატი გოგი ოჩიაური. მე ვთხოვ კიდევ ერთხელ ყველას მისი ასაკის გამო მის მიმართ უპატივცემულობაში ნუ ჩამომართმევენ ახლა ამ ჩემს ცოტა მკაცრ და მკვეთრ ტონს. არ მომისმენია გოგი ოჩიაურის აღშფოთება 2007 წლის 7 ნოემბერს, როდესაც ადამიანებს თვალები გამოთხარეს და ფეხები დააკოჭლეს. მე არ მომისმენია გოგი ოჩიაურის აღშფოთება
როდესაც პოლიციის სამმართველოსთან ტყვიებით თავები დაუხეთქეს ადამიანებს პლასმასის ტყვიებით. არ მომისმენია აღშფოთება გოგი ოჩიაურის. მე არ მომისმენია გოგი ოჩიაურის აღშფოთება 2011 წლის 25-26 მაისის ღამეს სისხლიანი კალორო გალეწა სააკაშვილმა რუსთაველის პროსპექტზე. ამის გამო არ მომისმენია მისი აღშფოთება. მე არ მომისმენია და არ წამიკითხავს გოგი ოჩიაურის აღშფოთება, როდესაც გლდანში გზანის ციხეში პატიმრების წამების სამსახველი კადრები გავრცელდა. არ მომისმენია გოგი ოჩიაურის აღშფოთება. ჩვენი სამშობლოს დისკრედიტაცია, უფროსო კაცო, ბაბუა ის იყო, რასაც სააკაშვილი აკეთებდა წლების მანძილზე და რასაც თქვენი შვილი პარლამენტში ტაშს უკრავდა. როდესაც ის დეპუტატი ბრძანდებოდა. ის იყო სირცხვილი ჩვენი ქვეყნის. ჩვენ ქვეყანას თავი მოეჭრა 2007 წლის 7 ნოემბერს. თავი მოეჭრა 2011 წლის 26 მაისს და თავი მოეჭრა 2012 წლის სექტემბერში. თუმცა მთელი ამ 6-7 წლის მანძილზე მუდმივად თავის მოჭრის რეჟიმში ვიყავით. და ეს ის დრო იყო, როდესაც თქვენ და თქვენი ოჯახი თავს ძალიან კომფორტულად გრძნობდით. იმიტომ რომ ხელისუფლებასთან სიახლოვე ბებერძლებს გითბობდათ. კიდევ ერთხელ ბოდის უხდი ჩვენს მსმენელებსა და მაყურებლებს. ჩემი ასეთი მკვეთრი და მკაცრი ტონისთვის და ინტონაციისთვის. მაგრამ ამ ადამიანებს ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავაგებინოთ, როდესაც თითისქნევას დაიწყებენ, კარგად დაფიქრდნენ. რაზეც უნდა აღშფოთებულიყავით და რაც ქვეყნის რეპუტაციას სერიოზულ ზიანს აყენებდა, მასში ხმა არ მოგიღიათ. და ახლა, როდესაც ადამიანებს რეალობაში დაბრუნებისკენ მოუწოდებს ახალი ხელისუფლება, როდესაც იმ ტყუილის აღმოფხვრას ვცდილობთ ჩვენ ყველანი ამ წლების მანძილზე და ახლა განსაკუთრებით, რასაც ამკვიდრებდა სააკაშვილი თქვენისთანების დახმარებით, ახლა ნუ გაგვიბრაზდებით და თითისქნევით ნუ დაგველაპარაკებით. იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით ყველაფერი. და თუ ასე ძალიან გინდათ რომ უკაცრავად და პოლიტიკურ სამარეში ჩაყვეთ სააკაშვილს, ჩაყევით ბატონო, მე პირადად ცნობილი ხელოვანი გოგი ოჩიაური პოლიტიკურ სანაგვეზე გადასაგდებად არ მემეტება. თუ თქვენ გაიმეტებთ თქვენ თავს, კი ბატონო, გზაც იქითა გქონიათ. ეს არის ჩემი დამოკიდებულება თქვენს მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ახლა ჩვენ ჭკუას გვასწავლიან, იქიდან, საიდანაც ჭკუის სწავლება კი არა, დამორცხებული ღიმილი შეიძლება დავინახოთ მხოლოდ ჩვენ. ეს ის გუნდია, სადყოფნაც გოგი ოჩიაურისთვის სირცხვილი უნდა იყოს, რადგან მე გოგი ოჩიაური იმ გუნდისთვის არ მემეტებოდა. და როდესაც პარლამენტის პირველ სხდომაზე გავიგე რომ გოგი ოჩიაური არ ესწრებოდა, მე მართალი გითხრათ გამიხარდა. და ვიფიქრე რომ მის მიერ, თქვა, ავადმყოფობის მომიზეზება იქნებოდა იყო მხოლოდ და მხოლოდ ის რომ არ უნდოდა იმ გუნდთან ერთად ჯდარიყო იმ დარბაზში, სადაც იჯდებოდნენ ბარამიძეები, ციკლაურები და ჩიორები და გრიტოები კიდე. მაგრამ თურმე მე ძალიან შემცდარ ვარ და ჩემი სიხარული ძალიან ხანმოკლე აღმოჩნდა. 3 დღის შემდეგ მე დავინახე რომ ადამიანებს თურმე სირცხვილის გრძნობა ან თანდაყოლილი აქვს, ან ატროფირებული და ძალიან წუხვარ რომ ეს დამანახა ცნობილმა ხელოვანმა გოგი ოჩიაურმა. ნუ გზარციკლაურზე არაფერს ვიტყვი. ნუ გზარციკლაური არც არავინ ყოფილა არასოდეს და არც არავინ იქნება მომავალშიც. რაც შეეხება ნიკარულუას განცხადებას, მე ამასთან დაკავშირებით გამოვაქვეყნე რომ სააკაშვილმა რამდენიმე ხნის წინ დანაპირები შეასრულა და ჩვენ ახლა გვყავს 3D მინისტრები და გვყავს Facebook მთავრობა. ასეთები არიან ახლა Facebook-ში აბრძოლებენ განცხადებებს. ნუ თუ რა გაუჭირდათ ისეთი ან ნიკარულუას, ან დიმიტრი შაშკინს, რომ ტელეეთერში ვერ გამოინახა მათთვის რამდენიმე წუთი, რომ ის რაც მათ თქვეს სოციალურ ქსელ Facebook-ზე, ეთქვათ საჯარო სივრცეში ტელეეკრანიდან და ჩვენც მოვისმენდით და გავიგებდით ამას. რა პრობლემაა? სცადეთ ბატონო, სცადეთ დაბრუნება. არ არის პრობლემა. იქნება ოდესმე დადგეს დრო. თქვენ რო გონიათ ისეთი ადამიანები იყვნენ საქართველოში და აგირჩიონ.
არასოდეს თქვენ აღარ აგირჩევთ საქართველოს მოსახლეობა, არასოდეს ქართველი ხალხი თქვენ უკან არ დაგაბრუნებთ. ეს არის თქვენი ილუზიები, ის ილუზიები, რომლებშიც დიდი ხანია აცხოვრეთ ადამიანები და ამ ილუზიებში ქართველი ხალხი არასოდეს დაბრუნდება. და გოგი ოჩიაურისას და სხვების აღშფოთებას სწორედ ის იწვევს, რომ ბიძინა ივანიშვილი რეალობაში ხალხის დაბრუნება ცდილობს. ამ რეალობას ხალხი უბრუნდება და ძალიან მალე ჩვენ სრულ რეალობაში აღმოჩნდებით. საიდანაც დავიწყებთ მართლა რეალური საქართველოს რეალურ აღშენებლობას და არა ისეთ ვირტუალურს, როგორცაც გვპირდებოდნენ. გვპირდებოდა სააკაშვილი ტრიდე ადეიშვილს და ისე გაქრა ადეიშვილი ტრიდე ფორმატშიც ვეღარ ავხედავთ ახლა. ნახავთ მომავალში, ნახავთ აუცილებლად სასამართლოს ტრიდე გალიაში ადეიშვილსაც და სხვა მინისტრებსაც, რომლებსაც აქ აუცილებლად ჩამოიყვანენ და ქართველი ხალხი და ქართული სასამართლო, სამართლიანი სასამართლო გაასამართლებს და მიუზის სწორედ იმ სასჯელებს, რასაც ისინი იმსახურებენ. და მოექცევიან არა ისე, როგორც ისინი ექცეოდნენ საქართველოში პოლიტპატიმრებსაც თუ სხვა პატიმრებს, არამედ ისე, როგორც იმსახურებენ ქართველი ხალხისგან. ქართველი ხალხი ღირსეული ხალხია და ისინი პატიმრებსაც ღირსეულ პირობებში ამყოფებენ. უღირსები ყოველთვის უღირსად ექცეოდნენ არა მარტო პატიმრებს, არამედ საქართველოს სხვა არაპატიმარ მოქალაქეებსაც. თუმცა ჩვენ ყველანი ერთით საკონცენტრაციო ბანაკში ცხოვრობდით, საიდანაც მხოლოდ გაქცევის შესაძლებლობას აძლევდნენ ადამიანებს. ამ ბანაკში ნორმალურად ცხოვრების საშუალება არავის ჰქონდა, თუ კი არ იყო ან ზედამხედველი, ან მათი სამეურნეო ნაწილის თანამშრომელი. აი ეს არის ის რეალობა, რისთვისაც თვალის გასწორება არ სურს ბატონ გოგი ოჩიაურს და კიდე სხვა ძალიან ბევრ ადამიანს იმ პარლამენტში. საპარლამენტო უმცირესობა რო ქვია და დიდი გონორით რო ელაპარაკებიან არა მხოლოდ იმ ადამიანებს უმრავლესობიდან თუ ახალი მთავრობიდან, არამედ თითოეულ ჩვენგანს. რადგან ჩვენც ვისმენთ მათ გამოსვლებს ტელეეთერით და ნამდვილად არ ტოვებენ ეს ადამიანები იმ შტაბ-ეჭდილებას, რისი დატოვებაც მათ სურთ. ისინი არც გულადები არიან და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ აკეთებენ განცხადებებს, ასეთ განცხადებებს შაშკინი, რურუა თუ სხვები იმ პარლამენტში. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ამით ხალხის გულს იგებთ, ძალიან ცდებით. ვისაც ბიძინა ივანიშვილი ნაკლებად უყვარდა, კიდევ უფრო მეტად შეუყვარდა და ვისაც თქვენ ჯერ კიდევ ეცოდებოდით, ბოლომდე შეჯავრდებით და შეზიზღდებით. ამას გამოიწვევთ საბოლოო ჯამში შედეგად და მერე რომ მოიმკით, სამკალი ფრიად არს და მომკელი მცირედო ისი აღმოჩნდება, რომ სამკელი არაფერი აღარ იქნება და მომკელი კი ბევრი იქნება და შეიძლება ამ ქვეყნიდან მართლა ვეღარ გაასწროთ საზღვრებზე. ისე დაგერიოთ ხალხი. ცოტა ფრთხილად იყავით, მართლა ადამიანებს ქვები არ ააღებინოთ ხელში. მე მუდმივად ამას მოუწოდებდი საზოგადოებას სიმშვიდეს ვიმეორებდი მუდმივად არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომაც. ისი არ გააღიზიანოთ ხალხი, რომ აღარ ჩვენი მოწოდებები გაითვალისწინოს და ვეღარც ბიძინა ივანიშვილმა ვეღარ დაგიცვათ. უბრალოდ თქვენი გვამები ვერ დაიცვას და ისი არ მოიქცეთ, რომ ასრულდეს გუბა სანიკიძის რამდენიმე წლის წინათ ნათქვამი. თქვენი ცხედრებით არ ირბინოს დამწვარი ცხედრებით ხალხმა ქუჩაში. მე ამ საზოგადოებას გაცილებით მეტად უფრთხილდები და ეს ქვეყანა და ეს ხალხი, ამ ქვეყანაში მცხოვრები ხალხი გაცილებით მეტად მიყვარს, ვიდრე თქვენ გეჯავრებათ. ამიტომაც მე ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობას და ფსიქიკას უფრთხილდები უპირველეს ყოვლისა. იმას, რასაც თქვენ მიზანმიმართულად აზიანებდით ამ წლების მანძილზე და მომავალში თქვენ ამის საშუალებას ნამდვილად არ მოგცემთ. არც მედია, არც ობიექტივი, ჩვენი თუ სხვა მედია საშუალება, არც ახალი მთავრობა და ბუნებრივია არ მოგცემთ ამის საშუალებას საქართველოს ხალხი. ის ადამიანები, ვისთვისაც თქვენ წამება და დამცირება გაიმეტეთ მხოლოდ და ამ ხალხმა კიდევაც ბევრი მოგითმინათ. არ ვაპირებთ მომავალში თქვენს მოთმენასა და თქვენს ატანას. ისი არ გააკეთოთ, რომ ყველაფერი თქვენთვის კატასტროფულად დამთავრდეს. აი ეს არის ჩემი გაფრთხილებაც, ჩემი პოზიციაც და ჩემი დამოკიდებულებაც იმ ადამიანების თუ ადამიანის მსგავსი არსებების მიმართ, რომლებიც მუდმივად ცდილობენ საზოგადოების დაძაბულობაში, ამყოფონ საზოგადოება დაძაბულობაში და ამ დაძაბულობის მოხსნის საშუალებას არ აძლევენ